აღმოსავლეთისა და დასავლეთის დამაკავშირებელი აბრეშუმის გზა საქართველოზეც გადის და ორდღიანი საერთაშორისო ფორუმი მის პერსპექტივებზე მსჯელობას დაეთმობა. თბილისმა თავი უკვე მოუყარა 31 ქვეყნის 8-ზე მეტ წარმომადგენელს. საქართველოს სტუმრების წინაშე პოტენციური საინვესტიციო გარემოთი თავის წარმოჩენას შეეცდება. მით უმეტეს რომ ქვეყანაში მთავრობების გარდა ბიზნესწრეები, ეკონომისტები და ჟურნალისტები არიან. ფორუმზე იმსჯელებენ აბრეშუმის გზის აღორძინებაზე. მასშტაბური ღონისძიების პირველი დღე თითქმის დასრულდა. მონაწილეებმა პარლამენტის შენობაში გადაინაცვლეს. სოფო ოხანაშვილი ესწრებოდა ამ მნიშვნელოვან ღონისძიებას მთელი დღის განმავლობაში და ახლა მის მსვლელობას გაგვაცნოს პირდაპირ ეთერში. გახსნითი ნაწილი თანამშრომლობის შესახებ დეკლარაცია და 4 თემატური პანელი ტრანსპორტის, ინფრასტრუქტურის, ვაჭრობისა და ენერგეტიკის თემებზე. ეს არის აბრეშუმის გზის ფორუმის პირველი დღის შედეგები. დელეგატები უნდა აღინიშნოს, რომ თანხმდებიან, რომ აბრეშუმის გზა ეს არის ყველაზე მოკლე დერეფანი, რომელიც აკავშირებს აღმოსავლეთს დასავლეთთან და სადაც საქართველოს უმნიშვნელოვანესი როლი აკისრია თავისი გეოპოლიტიკური მდებარეობიდან გამომდინარე. აქვე უნდა ითქვას ისიც, რომ როგორც სამთავრობო, ასევე კერძო სექტორის წარმომადგენლები თვითონ ფორუმის ჩატარებასაც მნიშვნელოვნად აფასებენ, რადგანაც მათი განმარტებით ამ ფორმატში გამართული შეხვედრები ქმნის გარკვეულწილად პლატფორმას ქვეყნებისთვის, რომ მათ წარმოაჩინონ საკუთარი პოტენციალი და ერთმანეთთან თანამშრომლობა გააღრმავონ. ახალი აბრეშუმის გზის პროექტის განახლებასა და ამის ფარგლებში საქართველოს რეგიონულ ცენტრად ჩამოყალიბებას სრულ მხარდაჭერას უცხადებს შეერთებული შტატებიც. ამერიკის შეერთებული შტატები დაინტერესებულია გაგიწიოთ პარტნიორობა ამ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით. ჩვენ გვინდა ხელი შეუწყოთ ბიზნესის კლიმატის გაუმჯობესებას, ინვესტიციების მოზიდვას. მოცემული რეგიონი სთავაზობს საქონელს, ენერგეტიკურ რესურსებს. ჩვენ ყველამ უნდა ვისარგებლოთ ამ მნიშვნელოვანი შესაძლებლობით, რომ ეს რეგიონი გახდეს დიდი სატრანსპორტო და ენერგო დერეფანი, რომელიც დააკავშირებს ევროპას და აზიას. For the last 2 decades and particularly in recent years, ბოლო 20 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი რამ გაკეთდა იმისათვის, რომ აბრეშუმის გზა გაცოცხლდეს და მნიშვნელოვანი სატრანსპორტო დერეფანი გახდეს. ჩვენ ვიცით, რომ საქართველოს სწრაფად ვითარდება და აქვს კარგი ურთიერთობები ევროპასთან და აზიურ ქვეყნებთან. ვიცით, რომ ბიზნესის კეთების ინდექსიც გაიზარდა საქართველოში და ის ხდება ძალიან საინტერესო ადგილი ევროპისთვის. საქართველო არის ხელმისაწვდომი ბაზარი და კარიბჭე კავკასიისთვის და მისი მდებარეობა ნამდვილად ეხმარება საქართველოს, რომ გახდეს რეგიონული. როგორც ინვესტორს მინდა ხაზი გაუსვა, რამდენად დიდი უპირატესობა აქვს საქართველოს გეოგრაფიულ მდებარეობას. მას გააჩნია ინფრასტრუქტურა, გზები, აეროპორტები, საზღვაო პორტები და შესაძლებელია, რომ საქართველო მას ყოველივე შესთავაზოს იმ ბიზნესებს, რომლებიც დაინტერესებულები იქნებიან ამ მარშრუტის სარგებლობაში. ეს ხელშეუწყობ საქართველოს როლის გაზრდას, ინვესტიციების მოზიდვას და საქართველოს ცნობადობის გაზრდას პროექტში მონაწილე ქვეყნებში და მთლიანად ჩინეთში. ეს ფორუმი ხელშეუწყობს ქვეყნებს შორის ურთიერთობის გაღრმავებას და საგზაო სატრანსპორტო ინდუსტრიის განვითარებას, ასევე რეგიონში სავაჭრო ურთიერთობების გაღრმავებას. აბრეშუმის გზის ფორუმი ჩინეთის პრეზიდენტის ინიციატივაზე გარკვეულწილად გამოხმაურება და პასუხია სწორედ ჩინეთის პრეზიდენტია იმ ინიციატივის ავტორი, რომლის მიხედვითაც აბრეშუმის გზის პროექტი უნდა განახლდეს. საქართველო მაშინვე გამოაცხადა მზადყოფნა, რომ ამ პროექტში აქტიურად ჩაერთვებოდა და ამ პერიოდის განმავლობაში და დღესაც ქართული მხარე თავის განმარტებებში განსაკუთრებულ აქცენტს აკეთებს ქვეყნის სატრანზიტო ფუნქციაზე, მის მიმზიდველ საინვესტიციო გარემოზე და ასევე გეოპოლიტიკურ მდებარეობაზე, რომელიც ქვეყანას გააჩნია. აქვე უნდა აღინიშნოს ისიც, რომ ოფიციალური თბილისი იმედოვნებს, რომ ფორუმის ფარგლებში გამართული შეხვედრის შემდეგ ინვესტორები დაინტერესებიან კონკრეტული პროექტებით, რაც ქვეყანაში ინვესტიციების შემოდინებას შეუწყობს ხელს. ყველა მიმართულებით ძალიან მნიშვნელოვან ინვესტიციებს ველოდებით, პირველ რიგში ინფრასტრუქტურის მიმართულებით. ჩვენ ვიცით, რომ ჩვენ ვართ საბოლოო ეტაპზე ანაკლის ღრმაწლოვანი პორტის გამარჯვებულის გამოვლინების და შესაბამისად ეს არის ზუსტად ის შემადგენელი ნაწილი აბრეშუმის გზისა, რომელმაც ჩვენ ქვეყანას კიდევ უფრო დამატებითი და მნიშვნელოვანი როლი უნდა შეძინოს აბრეშუმის გზის განვითარებაში. ჩვენთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანია და მე ჩვენი საზოგადოების არაერთის მითხვია რიპორტის უღელტეხილის საკითხის გადაწყვეტა, იცით რომ ჩვენ ვცდილობთ რომ ეს გაკეთდეს PPP პროექტით, ანუ ინვესტიციით განხორციელ ინვესტიცია მოვიზიდოთ ამ თვალსაზრისით. იმედია რომ ამას მოვახერხებ
არა პარალელურად მაინც მიდის მუშაობა დონორებთანაც, შესაძლებელია დონორების მეშვეობით დაფინანსდეს. თუ ჩინელები აიღებენ ამ ინვესტიციას, ჩვენ გვექნება უფრო მეტი გარანტია, რომ ჩინური კვირტები ინტენსიურად გადაადგილდებიან ჩვენს ავტობანზე. 30-დან 50 წლამდე შეიძლება დავთანხმდეთ, თუ კი შეერთებით, რომ გზას ისინი აშენებენ და მართავენ ამ პერიოდის განმავლობაში, ანუ ეს იქნება ფასიანი გზა და ინვესტიციის ამოღება მოხდება მარტის ეფექტურობიდან გამომდინარე. უკვე გამოიქვა რამდენიმე ძალიან საინტერესო კონკრეტული წინადადება იმასთან დაკავშირებით, რომ სხვადასხვა ქვეყანამ საქართველოს გავლით გაცვალოს ტვირთები და საქართველომ იყო ამაზე გავრცელებული ინფორმაცია, მათ შორის ეს არის როგორც ევროპული, ისე აზიური ქვეყნები და ერთ საინტერესო ამბავსაც მოგახსენებთ. კვირას ჩვენ გავხდით ახალ საბაჟო გამშვებს, რომელიც ამ კონტექსტში ჩდება. ეს არის თურქეთ-საქართველოს დამაკავშირებელი კიდევ ერთი საბაჟო გამშვები პუნქტი. ჩვენი კომპანია არის ერთ-ერთი მთავარი მოთამაშე აღნიშნულ იდეაში. მიმდინარე წლის თებერვალს იცითო განხორციელდა პირველი გადაზიდვა საკონტეინერო მატარებლის, რომელიც ჩვენ ჩავეტიეთ 9 დღის ვადაში. მაშინ როცა ალტერნატივა ზღვის მარშრუტი წარმოადგენს 45 დღიან პერიოდს, ამ ყველაფერმა გამოიწვია ძალიან დიდი დაინტერესება. ორგანიზატორების განმარტებით ფორუმი 31 ქვეყნიდან 8-ზე მეტ დელეგატს მასპინძლობს. დღეს დელეგაციის ხელმძღვანელებმა სამახსოვრო ფოტოც გადაიღეს. უკვე ფორუმი ხვალიდან განახლდება მთავარი საკითხი, რაზეც მონაწილეები მსჯელობენ, ეს არის საქართველოს საინვესტიციო შესაძლებლობები. ფორუმი ხვალდაიხურება და ორგანიზატორები იმედოვნებენ, რომ ღონისძიება ტრადიციულ ხასიათს მიიღებს.